სტუდია. მოგესალმებით პატრიცემლო რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. გაიგო ჩვენი სტუდია, ყველა თქვენგანისთვის ვიწყებთ თქვენთან ერთად სამუშაო კვირას და ვიწყებთ როგორც ყოველთვის პოლიტიკა, ეკონომიკაზე საუბარია ხოლმე ორშაბათობით, დღესაც ასე იქნება, თუმცა მთავარი აქცენტები გაკეთდება პოლიტიკურ საკითხებზე. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ბატონი ამირან სალუქვაძე, ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი სამხედრო პოლიტიკურ და უსაფრთხოების საკითხებში. მოგესალმებით ბატონ ამირან. მადლობას მოგახსენოთ მობრძანებისთვის და ძალიან ბევრი თემა და ბევრი საკითხია, რაზეც თქვენი მოსაზრების მოსმენა ნამდვილად ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელებისთვის. ასე რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ მობრძანდით. მადლობთ მოწვევისთვის, მოგესალმებით. ჩვენს მსმენელებს კი მიმართავ, ჩვენო ძირფასო რადიო მსმენელებო, მოგეხსენება ჩვენ ვართ ღია ეთერში და როგორც ყოველთვის დღესაც მოგცემთ საშუალებას ჩაგვერთოთ გადაცემის მსვლელობაში. ბატონ ამირან, შეკითხვები დაუსვათ თქვენც. ამისათვის აი ეს ტელეფონები უნდა გამოიყენოთ 240 91 92 და 240 92 92. ბატონ ამირან, ძალიან ბევრი თემა და ბევრი საკითხია, რაც არის დაკავშირებული უსაფრთხოებასთან, ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან დაწყებული, ჩვენი სამეზობლოთი გაგრძელებული და კიდევ უამრავი თემა, რაც დიდ საგარეო, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების საკითხებს ეხება და ასევე საშინაო ამბებით ძალიან ბევრი, რადგან თქვენი კომენტარების მოსმენა ნამდვილად გვინდა და ძალიან საინტერესო იქნება, მაგრამ მოდით დავიწყოთ ერთი შედარებით ამ გლობალურ თემებთან შედარებით შეიძლება მცირეა, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი, ვინაიდან საზოგადოებაში არის გაცვლა გამოცვლა ამ თემაზე და რაღაც გარკვეული ნებათაღელვა გამოიწვია ჩვენი მეზობელი, მეგობარი სახელმწიფოს ჟურნალისტის რაღაც დაკავებამ, გადაყვანამ აზერბაიჯანში და თვითონ ეს პროცესი როგორ მიდის, ამ პროცესმა ბევრი კითხვის ნიშანი გააჩინა და გარკვეულწილად დაუკავშირდა ქვეყნის უსაფრთხოების საკითხებსაც. აი თქვენ როგორც ანალიტიკოსი სამხედრო პოლიტიკურ საკითხებში და უსაფრთხოების საკითხებში, როგორ აღიქვამთ ამ საკითხს, რამდენად არის ქვეყნის უსაფრთხოების საკითხი, რა კატეგორიით, რა სიძლიერით, რა განზომილებით, თუ შეიძლება ჯერ აი ამაზე რო გვიპასუხოთ. თემა რა თქმა უნდა რეზონანსული არის და სხვაგვარად არ შეიძლებოდა რომ ყოფილიყო, არა იმიტომ რომ ჟურნალისტია და არა იმიტომ რომ დაკავებული იყო სახელმწიფო წრეების მიმართ რაღაც საგამოძიებო საქმიანობით, ნებისმიერი მოქალაქეც რომ ყოფილიყო სხვა ქვეყნის და მომხდარიყო მისი ესეთი ფორმით გადაცემა თუ გადაცემა თუ არ აქვს მნიშვნელობა, ამას გამოძიება დაადგენს, შეგვიძლია ამას დეტალებში ვისაუბროთ და რამდენადაც კომპეტენტური ვიქნები შევეცდები რომ ობიექტურად გაგცეთ ყველაფერზე პასუხები. ვინც არ უნდა ყოფილიყო ეს, ყველა შემთხვევაში ეს იქნებოდა რეზონანსული. ახლა იყო საუბრები რომ აი ჩამოიქცა ქვეყანა და დაინგრა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რა თქმა უნდა აქ კითხვის ნიშნები არსებობს, რა თქმა უნდა სახელმწიფოს და სახელმწიფოებრივის პრესტიჟის საკითხი შეიძლება დადგეს, მაგრამ ისტორიაში უამრავი მსგავსი ფაქტები ყოფილა, როცა რომელიმე სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, სპეცსამსახურების მეშვეობით თავისი მოქალაქე გამოუტაცებია სხვა სახელმწიფოდან. ამაში არ ჩავუღრმავდებით. ეხლა როგორ მოხდა, გავაკეთოთ ოფიციალური პირების განცხადებების ანალიზი. ოფიციალურში გულისხმობდნენ შინაგან საქმეთა მინისტრს და არა დაუშვათ იქ სხვა პოლიტიკოსებს, რომლებიც ამ თემაზე სხვადასხვა განცხადებებს აკეთებენ. სხვათა შორის მოუწოდებდი რომ თუ არ არის შენი კონკრეტული უწყების თემა, ჯობია რომ არ გააკეთო კომენტარი, რადგან მე ბევრი კითხვები ჩდება ხოლმე და ამ თემებზე ჯობია ისაუბრონ კომპეტენტურმა ორგანოებმა ყველამ თავის უწყებაზე. ჩვენ აზერბაიჯანთან მართლაც საკმაოდ თავისუფალი რეჟიმი გვაქვს საზღვარზე გადაადგილების, არის უვიზო რეჟიმი. ministris განცხადებას თუ ესე იგი დავეფუძნებით არსებობს ალბათობა ხო როგორც მინისტრმა განაცხადა რომ ადამიანმა გადაკვეთა
საზღვარი, ანუ როცა ესეთი თავისუფალი რეჟიმია, შესაძლოა რომ 1% იქნება თუ 10%, 10 რა თქმა უნდა ბევრია და 1-იც ბევრია, მაგრამ ასეთი შემთხვევები შეიძლება მოხდეს და როგორც ანუ დაზღვეულია დაზღვეული ამ სიტუაციაში არა თუ ვიზო რეჟიმის დროს, არამედ შეიძლება ყველაზე მკაცრი საზღვარიც კი გადალახო და აღმოჩნდე მეორე სახელმწიფოს ტერიტორიას. არსებობს სახელმწიფოები, რომელთა შორის გვირაბებიც კი არის მიწისქვეშა, რომ ერთი სახელმწიფოდან მეორეში გადავიდნენ და აგერ თუნდაც ახლა ბოლოს ავიღოთ ამერიკა, მექსიკის მაგალითი, ტრამპის წინასაარჩევნო ერთ-ერთი დაპირება იყო, რომ კედელი ააშენოს თელს საზღვარზე. ნუ ახლა შეიძლება უტრირებას ვაკეთებ, მაგრამ ეს მინისტრის დაშვება იყო, რომ ალბათობა არსებობს. ამ შემთხვევაშიც კი თუ ასე მოხდა ესე იგი საზღვრის გადალახვა, ყველა ვარიანტში კონკრეტული პირების პასუხისგებლობის საკითხი დგება ხოლმე და უნდა დადგეს. იქედან გამომდინარე თუ რა დადგინდება გამოძიებიდან. რადგან არ აქვს მნიშვნელობა რა რეჟიმიც არ უნდა კონდეს საზღვარზე, საზღვარი ვერავინ ვერ უნდა გადაკვეთოს. ის 1% იქნება თუ 0.1% იქნება ის გამონაკლისი, ხო? ესე იგი უკანონო გადაკვეთა საზღვრის მოხდა. ორთავე მხარის გასარკვევი იქნება ეს საკითხი, აზერბაიჯანის და საქართველოსი, ნებისმიერ შემთხვევაში, სხვა შემთხვევას რომ მოხდეს, მწყემსმაც რომ გადალახოს საზღვარი, ის უნდა მოხდეს, იმ ფაქტზე უნდა მოხდეს გამოძიება და თუ ვინმეს პასუხისგებლობა იქ იკვეთება, იმან პასუხი უნდა აქვს. აი ეს ისე ზოგადად. ეხლა დარჩენი კიდევ ერთხელ ვამბობ, ჯობია რომ ჩვენ დაველოდოთ გამოძიებას, არ შეიძლება რაღაც ვარაუდებით საუბარი რომ მაინც და მაინც სპეცსამსახურმა მოიტაცა ან აქედან ჩვენი სპეცსამსახურები იყვნენ ჩართულები. ახლა მე უბრალოდ კითხვა მებადება თუ ფარულად ჩვენმა სპეცსამსახურებმა გადასცა, რატომ უნდა ეცვას სპეცსამსახურის ფორმა? ეს არის სრული უჭკუობა, აბსურდი, ხო, თუ ასეც აკეთებ ფარულად და ჩვენ ვიცით უამრავი შემთხვევებია, რომ თუ რაღაცა ესეთი კეთებოდა ჩვენი 25 წლიანი ისტორიის მანძილზე, ფორმით არავინ არ აკეთებდა ამას და თუ ფარული თვალთვალია უკანონო, იმასაც შესაბამისად ახორციელებენ. ამის კომპეტენცია გააჩნიათ და რატომ გააკეთებდნენ ამას საგამოძიებო სამსახურის ან სხვა სტრუქტურის ფორმით, რომელზეც ზურგზე დაწერილი ექნებოდა, რომ მე ვარ აგერ მე მოგიტაცე, ნუ ვერ ხვდები ამას, ამიტომ უკეთესი იქნება, რომ დაველოდოთ გამოძიებას და შემდეგ გავაკეთოთ ყველანაირი დასკვნები. სხვა შორის პრემიერ-მინისტრმაც სუსტად ეს განცხადება გააკეთა, ბოლო განცხადება პრემიერ-მინისტრის სწორედ ძალიან გაწონასწორებული, პოლიტიკური თვალსაზრისით ალბათ ძალიან გამართული. პრემიერ-მინისტრს ახასიათებს სხვათა შორის არაკეთებს ხოლმე კომპეტენტური, არაკეთებს ხოლმე ჩქარ განცხადებებს ხვებისგან განსხვავებით და ამიტომ იყო მისი ანუ შეკრიბა ეთქობა ყველა მასალა, გააწონასწორა ინფორმაცია და შემდეგ გააკეთა განცხადება, ეს ასეც უნდა ხდებოდეს. ბატონ ამირამ, სმენელი გოლდება უკვე მისი კითხვაც მოვისმინოთ. ალო გისმენთ? მოგესალმებით ბატონო გოგი. გამარჯობა. მიესალმები ბატონ ამირანს. გამარჯობთ. ბატონო გოგი, მე ესეთი შტაბეჭდილება მრჩება რა, რომ აი ბატონ ამირანს ვეთანხმები, რატო უნდა ეცვას ესე იგი ფორმა, ხო? ამას ხდება კითხვა ბატონ ამირანს, ხო? მე აბსოლუტურად ვეთანხმები, მაგრამ დღეს ისე არის ჩამოშლილი ყველა სტრუქტურა, რომ აი დაბდეული ადამიანის შტაბეჭდილებას თორს. ანუ არგუმენტი არის, რომ ის უკანონოდ გადაკვეთა საზღვარი, ხო? აზერბაიჯანის საზღვარი, ანუ საქართველოსთან აზერბაიჯანის თან დიდძალი ფული გადაქონდა. მაშინ მე ბატონ ამირანს გისვავთ ასეთ შეკითხვას, ამაზე რატომღაც არავინ არ ლაპარაკობს. მე გისვავ შეკითხვას, როცა ის გამოქცეულია აზერბაიჯანიდან, ხო, ის მუხტარლი არის გამოქცეული აზერბაიჯანიდან, მას დევნიან და წელი საბუთების დასტა აქვს თავისი წამოღებული აქა. უსაბუთოდ რატო გადაკვეცდა ისე, ანუ მე მაგარი ბიჭი ვარ და თქვენ ვერ დამიჭერთ? აი ესეთი ის არის, ეს ერთი შეკითხვა მექნება თქვენთან, აი როგორ უყურებთ თქვენ ამას. მეორე შეკითხვა, თქვენ სხვა სახელმწიფოები მოიშველიეთ, რო ხდება, კი ბატონო, მე გეთანხმებით, მაგრამ დღეს ჩვენთან არის ასეთი ის არის, ვითარება არის, ხო? ბევრი ვიცე-პრემიერები გვყავს, ხო? ეკონომიკის დარგში, განათლების დარგში და ასე შემდეგ, ხო?
სადმე თუ რომელიმე სახელმწიფოში თქვენ ხსნენიათ აი ესეთი ну ასე ვთქვათ ну ამას მე ვანდალიზმი ვწოდ ესეთი ვანდალიზმი მოხდა რომ ადამიანი გაიტაცეს უცხო მოქალაქე გაიტაცეს გადასცეს იმას ხარეს თუ როგორც იყო ახლა არ მინდა უდანაშაულობის პრეზუმპცია მე დავარღვიო ну როგორც მოხდა ხო საქმე თუ განათლების მინისტრი აკეთებს მსგავს იმას რა ქვია განცხადებას მადლობა ჩვენს მსმენელს ჩართვისთვის შეკითხვებისთვის თუმცა ვიდრე მის კონკრეტულ კითხვებს უპასუხებთ ბატონო ამირან მე პირადად აი პირველივე ფრაზა რაც ჩვენ მსმენელმა თქვა ძალიან მწვავედ და ძალიან ცუდად მომხვდა ყურში რომ ჩამოშლილია ყველა სტრუქტურა ამით დაიწყო საუბარი ჯერ როგორც უშიშროების საკითხებში ანალიტიკოსმა ჯერ ამის საუბარზე თუ შეიძლება მე ვსვა უკვე მსმენელის მაგივრად ამ კითხვას ყველა სტრუქტურა ჩამოშლილია მართლა ქვეყანაში ასე თქვა მსმენელმა არა მასე არ არის მერწმუნეთ ახლა სტრუქტურები რომ ჩამოშლილი იყოს სახელმწიფოში ჩვენ უსაფრთხოების გაცილებით უარესი გარემო გვექნებოდა იმ ფონზე რაც ხდება დღეს სოფლიოში რა თქმა უნდა გერთის მხრივ შეიძლება ჩვენ არა ვართ ფოკუსში სხვა ტერორისტული თუ სხვა ორგანიზაციების, მაგრამ ჩვენ ვიმყოფებით სხვადასხვა სახელმწიფოების სპეცსამსახურების ფოკუსში. და მე ვთვლი რომ მეტნაკლებად თავს ართმევენ. ახლა ვინც შენ პუბლიკაციებს ადევნებს თვალყურს, მე არ ვერიდებ კრიტიკას და ძალიან ბევრ თემაზე თავდაცვის საკითხები იქნება თუ სხვა წერ ღიად. მაგრამ ის რომ ახლა დღეს ვისაუბროთ რომ ჩამოშლილია სპეცსამსახურები და ჩამოშლილია სტრუქტურა არ ჩამოშლილია ასე პრობლემები უამრავია და ჩვენ ახლა ეთერში დრო არ გვეყოფა რომ მხოლოდ ძალოვან სტრუქტურებზე ვისაუბროთ, არსებობს რა თქმა უნდა, მაგრამ ჩამოშლაზე და ან ძალიან ცუდ მდგომარეობაზე ესე ჩვენ ვერ ვისაუბროთ. მე ყოველ შემთხვევაში ასე არ ვაფასებ ამას, რა თქმა უნდა, იყო პრობლემები, რაც ეხებოდა სამოქალაქო უსაფრთხოებას მას შემდეგ, როცა ამნისტია გახორციელდა დიდი მასშტაბით და ეს ალბათ ლოგიკურიც იყო, რომ გარკვეული პრობლემები გამოიწვია ამას, მაგრამ ჩამოშლას ვერ დავარქმევთ. ახლა რაც ეხება კითხვებს რაც ეხება მეორე კითხვით დავიწყებ, იმიტომ რომ მოკლედ გავცემ, მე მგონი თავშივე აღნიშნე რომ ჯობია ყველამ თავის საკითხებზე გააკეთოს კომენტარი და ვიგულისხმე ყველა აბსოლუტურად მე, რადგან ამ თემებზე უნდა ესაუბრა შინაგან საქმეთა მინისტრს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროს თავის ფარგლებში კომპეტენციის, რადგან ეს უფრო მეტწილად შინაგან საქმეთა სამინისტროს საკითხია საზღვრის გადაკვეთა, მაგრამ ზოგადად ის რაც უშიშროების სამსახურს ეხება, აი ამ კომპეტენციაში ადამიანი მოიპარეს, თუ მოიპარეს თუ რაც მოხდა ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სულს ეხება და პრემიერ-მინისტრი. ამ დანარჩენ პირებს უბრალოდ შეუძლიათ გამოთქვან მოსაზრებები თუ ჟურნალისტი არ ეშვება, ახლა მეც როგორც მოქალაქე და ანალიტიკოსი გამოვდივარ და რა კითხვებსაც დამისმევთ, იმ კითხვებზე შევეცდები რომ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში გიპასუხოთ, ან უბრალოდ როგორც მოქალაქემ გაგცეთ გარკვეულ საკითხებზე პასუხი, თუ მე იმ საკითხში ვერ ვერკვევ. რაც ეხება ახლა გადაკვეთის საკითხს, ორი ვარიანტი შეიძლება არსებობდეს, ხო? ერთი თავისით გადაკვეთა მეორე გადააკვეთინეს. გადააკვეთა, ანუ ძალით გადაკვეთაზეც არსებობს ორი ვარიანტი. ერთი, რაზეც არის ახლა ხმაური, ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურების ჩარევით და მეორე მათი ჩარევის გარეშე, ანუ სუფთად აზერბაიჯანის ძალოვანი სტრუქტურების თუ ვინც შეასრულა კერძო პირების დაკვეთით, ხო? პირველ შემთხვევაში რატომ გადაკვეთა პასპორტის გარეშე და ასე შემდეგ იქ უამრავი კითხვა ისმის, ну ვერავინ ვერ გამორიცხავს ამას. რა თქმა უნდა, ალოგიკურია შეიძლება რომ წახვიდე პასპორტით, მაგრამ სახელმწიფოში შენ თუ გდევნიან, შენი პასპორტით საზღვრის გადაკვეთა კანონიერად ნიშნავს იმას, რომ იქვე პირდაპირ დაგაკავებენ. ეს იცოდა, ანუ ეს კითხვაც არსებობს, ანუ ის კითხვა, რომელსაც საზოგადოებას სვამს, ის მეც მებადება, მაგრამ ამავე დროს მეორე კითხვაც მებადება, რატომ გადაკვეთს ის პასპორტით საზღვარს თუ იცის რომ დააკავებენ. ეხლა რატომ გადაკვეთა ნებით უკანონოდ საზღვარი? ეს კითხვა არსებობს, ხო? რატომ გადაკვეთავდა თუ იცოდა რომ დააკავებდნენ, მაგრამ მე სხვა კითხვებიც მებადება ამ პიროვნების მიმართ. ახლა მეორე ვარიანტზე ვისაუბროთ, თუ ძალად გადააკვეთინეს.
გასაგებია ჩვენი სტრუქტურები თუ იყო თუ არ იყო ჩარეული ეს გამოძიებამ უნდა დაადასტუროს და მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ჯობია დაველოდოთ და ესეთი ზიანის მიმყენებელი განცხადებები არ გავაკეთოთ მათ შორის არც ჩამოშლაზე რადგან ის რა ზიანს აყენებს უსაფრთხოების სისტემას ზიანს აყენებს ყველა მოქალაქეს ეს მინდა რომ ყველანი იცოდეს თუ გადააკვეთინა ჩვენი სტრუქტურების ჩარევით ვინმე ნუ დაუშვათ ესეთი ვარიანტი მიიყვანეს ადამიანი საზღვარზე და გარკვეულ მუქარას ახორციელებენ მასზე არ გადაკვეთავს საზღვარს და მუქარები შეიძლება იყოს უამრავი ოჯახის უსაფრთხოებიდან დაწყებული დამთავრებული მისი პირადი უსაფრთხოებით. ამიტომ მე არ გამოვრიცხავ იმას რომ მიიყვანეს ადამიანი და უთხრეს რომ აი ამ მონაკვეთზე ახლა საზღვარს გადახვა და ისე გადავიდო და როგორც დაგიბარებიათ. ამიტომ ყველანაირი კითხვებია რომელზეც პასუხი უნდა გასცეს გამოძიება. უნდა დაველოდოთ ან თანამდებობა ვიჩქაროთ. თუმცა პრემიერმა თქვა რომ მაინც აჩქარებისკენ და სწრაფად გამოძიებისკენ მოუწოდა შესაბამისად. არ უნდა ვიჩქაროთ ჩვენ ალბათ კომენტარებში ვიდრე არ გვექნება მართლაც ოფიციალური ვერსიები და ახლა რაც ეხება გამოძიების შედეგები ვიდრე არ გვეცოდება. ნიუანს მინდა გაუსვა ხაზი რომ ბევრჯერ გაზღერდა რომ ესე იგი ჩვენ თავშესაფარი მივეცით და შემდეგ ადამიანი გადავეცით. საერთოდ ნორმალური მდგომარეობა არის ეს თუ ადამიანს თავშესაფარს ვაძლევთ ის ადამიანი სხვა ქვეყნის ხელისუფლების საწინააღმდეგო საქმიანობით არ უნდა იყოს დაკავებული. მე ასე მიმაჩნია, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ კონფლიქტში შევდივართ ანუ მე ვიფარებ ადამიანს, რომელიც ებრძვის კონკრეტულ ხელისუფლებას. ის ხელისუფლება ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, ახლა უამრავი განცხადება კეთდება არა მარტო აზერბაიჯანზე, თურქეთზეც იყო, როცა რეფერენდუმი ჩაატარა და საკონსტიტუციო მოდელს ცვლის და ასე შემდეგ. ეს თურქეთის შიდა საკითხებია, ჩვენი გასარჩევი არ არის. და აზერბაიჯანის საკითხებზე ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ, მაგრამ ჩარევა არაა ჩვენი საქმე. აი ეს მინდა რომ ყველა მიცოდეს, ამიტომ თუ აქ ვაძლევთ ვინმეს თავშესაფარს, ეს ადამიანი არ უნდა იყოს დაკავებული სხვა სახელმწიფო, სხვა ხელისუფლებების წინააღმდეგ მიმართული საქმიანობით. ეს მე ვთვლი რომ აქსიომა ჩვენ ყველას ვიღებთ და გასობით სხვადასხვა ნაციონალობის ადამიანი ცხოვრობს, არავის არ ვებრძვით, არც უმცირესობებს, არც უმრავლესობებს. ეს ჩვენ ტრადიციაში გვაქვს და ეს ყველამ უნდა გაითვალისწინოს. ჩემი პოზიცია ეს. მადლობა ბატონო, ზუსტად მოქალაქეობრივი პოზიცია. გველოდება კიდევ ერთი მსმენელი, ვიდრე ჩავთავთ ამ მსმენელს, მანამდე მოკლე ორი სიტყვიანი კომენტარი მეც მინდა გავაკეთო ჩვენი მსმენელის შეკითხვაზე, რომ რატომ გააკეთა განათლების მინისტრმა კომენტარი. თქვენ ამის თაობაზე ბრძანეთ უკვე თქვენს მოკლე კომენტარით შემოიფარგლეთ, მაგრამ ერთი აუცილებლად მინდა შევახსენო ჩვენ მსმენელებს, რომ განათლების მინისტრი ამ შემთხვევაში კომენტარს აკეთებს არა როგორც განათლების მინისტრი, არამედ როგორც ვიცე-პრემიერი, რომელსაც რამდენადაც მე ვიცი, საგანგებოდ აქვს მთავრობაში დავალებული, ასე ვთქვათ, პიარი და სახელმწიფო პოლიტიკა როგორ ხორციელდება, ამისი კომენტირება თუ მან რამე არასწორად თქვა, ეს უკვე მისი მართლა საფიქრარი და გამოსასწორებელია, თუ კი არასწორად თქვა, თუ არ მოგეწონათ თქვენ ჩვენაზრფას რადიოსმენელებო მისი კომენტარი, ესეც რა თქმა უნდა გემოვნების ამბავია და თქვენნება მოგეწონათ თუ არა, მაგრამ კომენტარის გაკეთების უფლება ამ შემთხვევაში როგორც ვიცე-პრემიერს მე მგონი ქონდა. საერთოდ როგორც პოლიტიკოს, ministrები პოლიტიკოსებია და განცხადებების გაკეთების უფლება ყველა პოლიტიკურ თემებზე. გველოდება მსმენელი, გისმენთ, ალო. ბატონო გოგი, მე ბატონო ამირან 2015 წლიდან ის მოქალაქე იყო საქართველოში, ხო? დიახ. და 2017 წელს 29 მაისს ის არავთუ მოწვევის ჩვენების დაკვრა ახლა პროფესიით იურისტი ვარ და ამიტომ საუბრობ ამას და ჩვენებიდან გამომდინარე მოწვევის ჩვენებიდან გამომდინარე მას ჯერესერთი პურის საკიდელი პულიც არ ქონია ჯიბეში ტელეფონის თანხა არ ქონდა ტელეფონის ბალანსზე მეგობრის ტელეფონიდან დაურეკია სახში და
როცა გადაკვეთა, თუნდაც ასე რომ დავარქვათ, გადაკვეთა, რატომღაც, ესე იგი, ამ ადამიანს 10,000 евро აღმოაჩინა ჯიბეში. ეს ერთი საერთო გარემოება. კარგით, ესე იგი, ჩვენ ახლა დეტალების გარკვევას ვიწყებთ, მაშინ როცა ბატონმა ამირანმა ბრძანა და პრემიერის განცხადებას მოვიშველიეთ, რომ დააველოდოთ გამოძიებას. ახლა რამდენი евро ქონდა ჯიბეში და დასარეკი ქონდა თუ არ ქონდა, ეს გვექეთ დეტალების გარჩევა რას? ორი სიტყვით ვეთქვი, რომ არ დარჩეს კითხვები, რომ ის რომ ცალმხრივად ადამიანი აცხადებს ან იქმნის იმიჯს, რომ მას ლუკმაპურის ფული არ აქვს, იმას არ ნიშნავს, რომ არ აქვს. თუმცა მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ ეს მართლაც ასე იყოს. ეს არ არის ჩემი კომპეტენცია, რადგანაც საქმეს არც ერთი მოქალაქე მარტო მე არავინ არ ვიცნობ ჩვენ საქმის დეტალებს, არავინ არ იცნობს როგორ ცხოვრობდა ეს პიროვნება, რა თანხებით სუნთქავდა აქ 2 წლის განმავლობაში, როგორ ქირავობდა ჭონქაძეზე ბინას, ვინ უხდიდა, მეგობრები ეხმარებოდნენ, თუ ჩვენი სახელმწიფო ეხმარებოდა თუ რა. ეს დეტალები ჩვენ არ ვიცით, მის ფინანსურ მდგომარეობაში ჩვენ არ ვფლობთ, არც მივფლობ და შესაბამისად მხოლოდ გარკვეული პიროვნებების ინფორმაციაზე და აღქმობით, რომ მას ტელეფონს დასარეკი ფული არ ქონდა 2 წლის განმავლობაში, ხომ ჩვენ ვერ გავაკეთებთ კომენტარებს. ამაზე გამოძიებამ უნდა გაცეს პასუხი და თუ გამოძიება იქნება ისეთი, რომ დარჩება კითხვის ნიშნები, მაშინ დავსვათ ეს კითხვები. მე ვფიქრობ, რომ ასე ჯობია. სხვაგვარად, აი ზუსტად აი ესეთი ზედმეტი აჟიტირება არის, აი პრესტიჟზე გაცილებით მეტი ზიანის მიმყენებელი, რადგან რაც მოხდა ის უკვე მოხდა და მოდით გამოვიდეთ. სიტუაცია მძიმეა და მოდით გამოვიდეთ საზოგადოება ამ სიტუაციიდან ნორმალურად, ისე რომ არც სახელმწიფოს პრესტიჟი დაზიანდეს, თუ იმის პასუხისგებლობაა დასახენებელი, ის პასუხისგებლობა დადგეს და ის საკითხიც ნორმალურად გამოვიდეს, რასაც ქვია, რაზეც ბატონი ამბობს, რომ 2 წელი ჩვენ აქ ადამიანს ვიფ და არა მარტო ეს ბატონი, არამედ ყველა მთელი საზოგადოება, რომ ადამიანს ვიფარებდით აქ და ის სათუმღაც აღმოჩნდა იმ ქვეყანაში, სადაც მას საფრთხე ემუქრება. აი ამ კითხვებზე გაცეს გამოძიებამ პასუხი და საზოგადოებამ მხოლოდ ამის შემდეგ ვიმსჯელოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონ ამირან. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ ჩვენს უფროს რადიოს მსმენელებო, ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი სამხედრო პოლიტიკურ და უსაფრთხოების საკითხებში ბატონი ამირან სალუქვაძეა ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. იმასაც შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვართ ღია ეთერში, მაგრამ გადაცემა იწერება და მისი განმეორებით მოსმენის სურვილით თუ გექნებათ, უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის სამართია რადიო 1.ჟ დღესვე დაიდება ჩვენს ვებგვერდზე როგორც აუდიო, ასევე ვიდეო ვარიანტით ჩვენი დღევანდელი გადაცემისა. გადაცემა ღია სტუდია, თქვენ კარგად მოგეხსენებათ ჩვენი გადაცემის სახელი, როგორ უნდა მონახოთ ჩვენს ვებგვერდზე რადიო 1.ჟ-ზე. ახლა მე კიდევ ერთხელ გავიმეორე ბატონი ამირანის წარდგინება, მისი ტიტულები, იმიტომ რომ ბრიგადის გენერალია სტუდიაში სტუმრად და სამხედრო პოლიტიკურ და უსაფრთხოების საკითხებში ანალიტიკოსი. არ შეიძლება რომ სტუდიიდან ესე გაუშვათ, რომ უფრო სერიოზულ და უფრო მძიმე თემებზეც არ დაუსვათ შეკითხვები. ბატონ ამირან, უსაფრთხოება ბევრად უფრო მასშტაბურია, ვიდრე არ გამიგონ უტრირებას არ ვააპირებ მე ამ თემის დამსაგნის, ვიდრე ერთი ჩემი კოლეგის ჟურნალისტის გატაცება თუ არ გატაცება და ჯერ მით უმეტეს გაურკვეველი როა, ხო? როდესაც გვექნება, როგორც თქვენ ბრძანებთ, გამოძიების სრული სურათი, აი მაშინ დავუსვათ რამდენი კითხვაც იქნება დასასმელი და ვილაპარაკოთ ან მწვავეთ, ან მსუბუქად, როგორც საჭირო იქნება, როგორც გვიჩვენებს ამ გამოძიების მიმდინარეობა და შედეგები. რასაკვირველია კითხვის ნიშანი, არის დღეს ბევრი, მაგრამ იმედია, რომ ობიექტური და ნორმალური გამოძიების შეტარების შემდეგ ბევრი კითხვის ნიშანი უნდა მოიხსნას. ამიტომ სხვა სერიოზულ თემებზეც მინდა გთხოვოთ, რომ კომენტარი გააკეთოთ, მათ შორის რამდენთაც ჩვენ ვართ ინფორმირებული და მინდა რომ ჩვენმა მსმენელებმაც იცოდნენ, რომ ბატონი ამირანი მონაწილეობდა ახლა პარასკევს შეხვედრა რომ გაიმართა პრეზიდენტთან და სწორედ უსაფრთხოების საკითხები იყო ერთ-ერთი მთავარი აქცენტირებული ამ შეხვედრის დროს და ეს საკითხები იყო თან იმ კონტექსტში წინ წამოწეული, რომ მოგეხსენებათ საკონსტიტუციო ცვლილებები მიმდინარეობს, უკვე ცვლილებები არის გაკეთებული და განხილვა ამ როგორი
ცვლილებები არ გქონდა, რამდენიც მისაღებია საზოგადოებისთვის, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებისთვის, ჯგუფებისთვის, მიდის სერიოზული მსჯელობა ამ თემებზე და როგორც ანალიტიკოსი და როგორც პროფესიონალი ბატონი ამირანიც იყო მიწვეული ამ შეხვედრაზე პრეზიდენტთან. ბატონ ამირან, რატომ გახდა კიდევ ერთხელ ამ უშიშროების საკითხებზე ამ თემის წინ წამოწევა და რაზე იყო მსჯელობა პრეზიდენტთან კონკრეტულად უშიშროების მიმართულებით, რა არ უნდა შევიდეს, რა უნდა შევიდეს კონსტიტუციაში, რას თქვენ რას ეთანხმები და იქ მთავარი აქცენტები რაზე გაკეთდა ამ შეხვედრის დროს? მეორე წესრებოდი უკვე პრეზიდენტთან განხილვებს განხილვები პრეზიდენტთან მიმდინარეობს მთლიანად თელ კონსტიტუციაზე სხვადასხვა ჯგუფებია შექმნილი, მაგრამ მე ვესწრები ხოლმე იმ თემებს, როცა თავდაცვის და უსაფრთხოების ბლოკს ეხება, ასე ვთქვათ, კონსტიტუციის და როგორც უმაღლესი მთავარსარდლის ფუნქციებს, კონსტიტუციურ ფუნქციებს. აი ამ თემების განხილვებს სხვა ჯგუფების მუშაობაში მონაწილეობა არ მიმიღია. პრეზიდენტთან შექმნილი არის სამუშაო ჯგუფი, რომელმაც პარასკევს წარმოადგინა თავისი შენიშვნები ამ კონსტიტუციასთან დაკავშირებით. კერძოდ ვიმეორებ თავდაცვის და უსაფრთხოების ბლოკზე არის 2 თავი კონსტიტუციაში, არის მეოთხე თავი, სადაც პრეზიდენტის ფუნქციებია და არის ცალკე მერვე თავი სათაურით სახელმწიფოს თავდაცვა და უსაფრთხოება. და შედის აქაც ცვლილებები. დიახ, შედის ცვლილებები. მოდით იქედან დავიწყოთ, რომ 2012 წლამდე აი ამ 95 წლის კონსტიტუციაში შეტანილი იქნა ჯამში 33 თუ არ ვცდები საკონსტიტუციო ცვლილება. ამათგან 27 საკონსტიტუციო ცვლილება შევიდა 2004-დან 2012 წლამდე და ამ ცვლილებების შედეგად ჩვენ მივიღეთ ფაქტიურად სხვა სახელმწიფო მოწყობა, საპარლამენტო მოდელი ეგრეთ წოდებული, რომელიც დღესდღეობით რა კონსტიტუციაც მოქმედებს, რომელიც 2013-დან შევიდა ძალაში, არც საპრეზიდენტო არის და არც საპარლამენტო არის სრულყოფილად. და რა თქმა უნდა, ხარვეზები ამ კონსტიტუციაში იყო, ამაზე ყველა თანხმდება და ის რომ შესაძლებელი იყო გარკვეული მუხლები ამ კონსტიტუციაში, ამაზე ორი აზრი წესით არ უნდა არსებობდეს, ანუ ის რეფორმა საპარლამენტო მოდელისკენ გადასვლა უნდა მიყვანილი იქნას ბოლომდე. ეხლა რას პარლამენტშიც იყო მცდელობა კომისია შეიქმნა, მაგრამ ფაქტობრივად არ უმუშავია იმ კომისიას. დიახ, და იყო ეს პრეტენზიები და თუ გვახსოვს კარგად წინა სპიკერს და ყოფილ პრემიერ-მინისტრს შორის ეს პოლემიკა არსებობდა, ხო, კონსტიტუციასთან მიმართებაში. ანუ ეს საქმიანობა მართლაც უნდა დაწყებულიყო 2000, ანუ წინა მოწვევის პარლამენტში და გარკვეული სამუშაოები ამ პერიოდში უნდა გატარებულიყო. ეხლა რატომ არ მოხდა ეს ცალკე სხვა თემა არის და პარლამენტარებმა ერთმანეთში გაარკვიოს, მაგრამ ყველა ვარიანტში ამ მოდელით ფუნქციონირება ხანგრძლივად არ შეიძლება. მათ შორის ეს ეხება თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებს. ეხლა კარგად გვესმის ყველას რატომ მოხდა 2012 წლამდე ეს ცვლილებები, რა მიზნით განხორციელდა, რატომ შეიცვალა, ანუ რატომ გადავიდა სიმძიმის ცენტრი პრემიერ-მინისტრზე და ასე შემდეგ. აქ უნდა ყოფილიყო დაახლოებით რუსული მოდელი გათამაშებული, როცა რუსეთის ლიდერი ჯერ პრეზიდენტი იყო, შემდეგ პრემიერი გახდა, მერე ისე პრეზიდენტი. და სხვათა შორის ეხლა ბევრი ხმაური არის განხილვებთან დაკავშირებით და მეც ბევრი რამ არ მომეწონა და ჩემს საკითხებში ძლივს ვთვლობ, რომ ჩემი პირადი კონტაქტები და მეგობრული ურთიერთობები ჩემი ხმა მივაწვინო ხოლმე. და არ გამომდის, ანუ მე აქ ხარვეზებს განხილვებში რა თქმა უნდა ვხედავ, მაგრამ ის რომ ჩვენ აღმოჩნდით აი ამ მოდელით დღეს 2013 წლიდან აქ საერთოდ არავის არაფერი არ უკითხავს და რატომღაც ამაზე არავინ არ საუბრობს და ის საკითხები მოდით თავდაცვას და უსაფრთხოებას რო დავანებოთ 15-20 წამს შეგეთყვით, ანუ ძირითადი რაც ისმის ამ თემების გარდა ეს არის მიწის საკითხი, პრეზიდენტის არჩევითობა, ბონუსების საკითხი და სხვა და სხვა. რატომღაც წლების განმავლობაში ნაკლებად, ანუ მიწის საკითხი სხვათა შორის წინა კონსტიტუციაში ან მოქმედში გაცილებით უარესი ფორმულირება არის და ჩვენ 22 წელი არ გვაწუხებდა და ახლა გამოიყო ცალკე და მას მიენიჭა ცალკე განსაკუთრებული მნიშვნელობის სტატუსი, ხო, მიწა როგორც განსაკუთრებული მნიშვნელობის რესურსი. აი ესე წერია ახალ პროექტში.
და რატომღაც ეს მიუღებელი გახდა. და თუმცა 22 წლის განმავლობაში მიწა განხილული იყო წიაღისეულთან ერთად და საერთოდ არავის არ ახსოვდა ეს თემა. მაგრამ კარგია რომ ესეთი თემები აქტიურდება და რაღაც კონსტიტუცია იცვლება, ჩაიწეროს ისე, როგორც სახელმწიფოს ინტერესებიდან იქნება გამომდინარე. სხვა თემებს არ შევეხები. ეხლა რაც ეხება თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებს, არის იქ ძალიან ბევრი ხარვეზები, მე ჩემს ბლოგში ეს ღიად მიწერია და ვაპირებ ამ კვირაში გამოვაქვეყნებ უკვე სრულად წერილობით ვერსიას თლიანად მთელი იმ საკითხებზე, რაც მოგახსენეთ. უშუალოდ თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებზე შეგვიძლია. მაგრამ ერთ წუთი უნდა შეგაწყვეტინოთ, მსმენელი გველოდება და მისი კითხვაც მოვისმინოთ და შემდეგ გააგრძელოთ. ალო გისმენთ. დიახ, ბატონო გოგი, მოგესალმებით, თქვენ სტუმარსაც მივესალმებით. ამ დღეებში ეს აქტუალური ფორმა, თემა რასაკვირველია, სატელევიზიო ბევრ არხზე იყო, ესე იგი, ნაჩვენები და გახმოვანებული. აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, ადამიანს მე პირადად გამიჩნდა სხვადასხვა აზრი. ჩამოვთვლი ახლა და მაინტერესებს თქვენი სტუმარი რამდენად იზიარებს. ერთი მამუკარეშიძემ თქვა, რომ ეს და მეც ვფიქრობ, რომ ეს ხელისუფლების ინტერესში არ შედიოდა და რომ ამ ბატონს ჟურნალისტს იქ თავიანთ მომხრებსო არაერთხელ აწვდიდა თანხას. გონი ასე გავიგე. ეს ერთი. მე ძალიან ერთ-ერთმა ეს იყო მგონი ბონდო მდინარიშვილი და შეიძლება გავიზიაროთ. შეიძლება ეს იყო პროვოკაცია და ეხლა რო იყო ჩართვა რომ ეს ფორმა რატო ეცვა. ეს ფორმა მნიშვნელოვანი. შეიძლება ეს განგებ ეხლა შეიძლება არ არის რთული ფორმის ნახვა და ეს ფორმა ჩაიცვა. რაც შეიძლება ჩვენ ურთიერთობებს და რომ ფრთხილი უნდა ვიყოთ. მე მიკვირს სამშობლოა ეს ჩვენი და აი რო გამოდის ოპოზიცია როცა გამოდის, აი დანანებით კი არ საუბრობენ რომ ჩვენ სამშობლოს საფრთხე შეხვდა. არამედ აღფრთოვანებული რომ ხელისუფლებამ და თქვათ ჩვენმა ფეხი წაიგრა. ეს ერთი და კიდევ მაინტერესებს ჩვენ გვაქვს პრობლემა აზერბაიჯანთან ყველაფერი დაალაგებული კი გვაწვის ნავთს გვაქვს კარგი ურთიერთობა უნდა კონდეს და მეგობრობა მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს საინგილო და გარეჯი აი ამ კონტექსტში რაც ეხლა ჩამოთვალე მე მაინტერესებს სტუმრის შეხედულებები დიდი მადლობა ზარისთვის მე მინდა ჩვენს მელებს ვთხოვო მართალია რასაკვირველია რა კი ეს კითხვები დაისო ბატონი ამირანი უპასუხებს მაგრამ უკვე სხვა თემებზე გადავდივარ ჩვენ და სახელმწიფო უსაფრთხოების სხვა საკითხებზე ვთხოვთ ბატონ ამირანს კომენტარებს პრეზიდენტის და საჩოს შეიძლება არ ვიცი არ მინდა რომ რაღაცა ახალი კიდევ სკანდალი და კიდევ ახალი დაპირისპირება მაგრამ დღეს გაკეთდა კიდევ განცხადებები როგორც პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდანაც რომ არის დაუშვათ რაღაც გარკვეული დაპირისპირება ისევ კონსტიტუციასთან დაკავშირებით ამ პროცესთან დაკავშირებით და ამას უბრალოდ მივადევნოთ თვალყურით ჩვენს გადაცემამდე საინფორმაციო გამოშვებაში იყო ამ თემებზე საუბარი და მე არ გავაგრძელებ სიტყვას ბევრი საინტერესო და მძიმე თემაა ნამდვილად სამжелო და რაც ჩვენმა მსმენელმა ბრძანა ალბათ ესეც უნდა იყოს წესით გასათვალისწინებელი ჩვენი მხრიდან უპირველეს ყოვლისა მასობრივი ინფორმაციის საშუალებების მხრიდან და შემდეგ ოპოზიცია იქნება თუ უმრავლესობის წარმომადგენელი თითოეულმა მათგანმა უნდა გაიაზროს როდესაც ქვეყნის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებზე მსჯელობს რამდენად სწორ კონტექსტში საუბრობს და რამდენად ან აზარალებს ან არ აზარალებს სწორედ ამ თემას ქვეყნის უსაფრთხოების და უშიშროების თემას იმიტომ მენიშნა ბატონო ამირან მე ჩვენი მსმენელის შეკითხვაში პირველივე ფრაზას რომ ჩავაცივდი და ჩამოშლილია რომ თქვა და მე ამაზე კომენტარი გთხოვეთ რა თქმა უნდა აი ამ სიტყვებს ამ ფრაზებს უნდა მივაქციოთ ყურადღება ჩვენ როდესაც რადიოს შევლო ყველა ჩვენგანმა მით უმეტეს როდესაც საინფორმაციო საშუალებით საუბრობთ და ან პრესაში ან ელექტრონულ მედიაში
ასეთ თემებს ვეხებით. უნდა ვიყოთ რა თქმა უნდა ფრთხილი. უპირველეს ყოვლისა, სწორედ ქვეყნის ინტერესი უნდა გვახსოვდეს და არა თავის გამოჩენის სურვილმა არ უნდა გადაგძალოს და არ უნდა მიმოძრაოთ ასე. თუ შეიძლება თქვენი კომენტარი ბატონო. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ იყო ძალიან კვალიფიციური კითხვა, ფაქტიურად მოიცვა ყველაფერი აბსოლუტურად დაწყებული კონკრეტული ფაქტიდან და იმ ნიუანსებით, რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, დამთავრებული სახელმწიფოთა შორისი ურთიერთობებით. აი ფორმას და ნიუანსებს აღარ შევეხები, ჩვენ ამაზე გქონდა უკვე საუბარი და აი ეს ვერსია, რომელიც ქალბატონმა გააჟღერა, პროვოკაციის ვერსია, ხო, ამისი გამორიცხვაც, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. ანუ ჩვენ ფაქტიურად თითქმის ყველა ვერსიაზე ვისაუბრეთ. და ძალიან აი დიდი მადლობა მინდა მოუხადო აი ესეთი მოქალაქეობრივი პოზიციისთვის, რაც ეხება იმას, რომ არა სწორი ან ზედმეტად გაბუქებული კომენტარებით მე ზიანს ვაყენებ ჩვენ სახელმწიფოს და პრესტის თავმოყარეობას. თუ მოხდა ეს ფაქტი, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჯერ ერთი უნდა გამოვიძიოთ ნორმალურად და მეორეც გადავლახოთ უნდა ეს ყველაფერი რაც მოხდა და გამოვიდეთ ამ ძიმე სიტუაციიდან ღირსეულად და არა ისე რომ ვინმე ესე იგი თავზე დაგვაფარა და ჩვენ ეს გადავყლაპთ. არა, ეს არ იქნება და ეს არ მოხდება. და ვინ განახორციელა ეს კიდევ საკითხავი. ჩვენ შეიძლება ეჭვგვა კონკრეტულად აზერბაიჯანზე და შეიძლება სხვა ქვეყნების ჩარევითაც მოხდა ეს, როცა იციან რომ მსგავსი ფაქტები არის. ანუ ვინ ვის დაუკვეთა და ვინ განახორციელა ეს გამოსაკვლევი. მე გეუბნებით, ახლა რამდენადაც ცუდად არ უნდა შევაფასოთ სპეცსამსახურები, თვლი რომ აი ესეთი უჭკოვები არც ხედან რომ წავიდნენ თავისი სამსახურეობრივი ფორმით და განახორციელონ ფარული ოპერაცია. არ ხდება მსგავსი რა. დარჩენი მე მგონი ფინანსებთან დაკავშირებითაც ვისაუბრე, რასაც ქალბატონმა გაუსვა ხაზი, მე არ მინდა რომ ვიყო აი ცალმხრივი და პირდაპირ რაღაც ისეთი ეჭვის თვალით შევხედო და ცალმხრივი კითხვები დავსვა ან პოზიცია გამოვხატო. მე უბრალოდ კითხვები დავსვი, რომ შესაძლოა არსებობდეს ამ პიროვნების საქმიანობასთან, მის დაფინანსებასთან დაკავშირებით კითხვები, იმიტომ რომ 2 წელი ცხოვრობს ადამიანი. აბა თქვენ ახლა ჟურნალისტი გძანდებით და წაბძანდით და ბაქოში აი ესეთ პრესტიჟულ ადგილას იქირავეთ, გინდა და იცხოვრეთ. ჩვენ არ გვაქვს ეს ინფორმაცია, მეც არ მაქვს, მე კითხვები მებადება. და ის რომ ახლა ადამიანი ქმნის, შეიძლება მართლა მომჭირნე ცხოვრობდეს და შეიძლება ლეგენდას ქმნიდეს მომჭირნე ცხოვრების. ახლა მეტი არაფერი არ გვისწავლია სპეცსამსახურებში როგორ კეთდება ეს ყველაფერი. ამიტომ კითხვები არის და ამ კითხვებზე პასუხების გაცემა მივანდოთ კომპეტენტურ სტრუქტურებს. რაც ეხება აზერბაიჯან-საქართველოს ურთიერთობებს, კიდევ ვაი ეს განცხადებები გაცილებით ამძაფრებს ურთიერთობებს და აღარ მინდა ახლა მე წავიდე სიღრმეში და ესეთი კითხვები კომპანიებით სახელდება და ბევრი პოლიტიკოსის მიერ ცოტა უარყოფით კონტექსტში მოიხსენიებოდა გარკვეული კომპანიები და ამას საუბრობენ ის პოლიტიკური ძალები, რომლებმაც ფუფუნება და კარგი ბიზნეს გარემო შეუქმნა იმ კომპანიებს. ამიტომ აღარ გვინდა მე არც კომპანიებს დავასახელებ და არც იმ დეტალებში შევალ. დაველოდოთ მე ვთვლი რომ სახელმწიფო განახორციელებს ყველა იმ საჭირო ღონისძიებას, რაც იქნება სავალდებულო ამ შემთხვევაში პირველი გამოძიების ხრივ აქ თუ დარჩება შეკითხვები ვისაუბროთ და მეორე რაც მნიშვნელოვანია ის რომ აზერბაიჯანთან სტრატეგიულ პარტნიორთან არც ურთიერთობა გაგვიფუჭდეს და არც ისე იყოს რომ ჩვენ დამოკიდებული ვართ მასზე რაიმე ენერგომატარებლების გამო და თუ მათი ბრალეულობა ამაში იქნება ჩვენ ეს ჩავყლაპოთ და მოვითმინოთ. ყველაფერს თავისი ფორმა აქვს, წესები აქვს. დიპლომატია თავის კუთხით იმუშავებს, სპეცსამსახურები თავის კუთხით იმუშავებენ. ამაში ვარ 100% დარწმუნებული და მეც ამ პროცესს თვალყურს ვადევნებ. თუ რაიმე დასაწერი იქნება და გამოსახატი იქნება აზრი საქვეყნოდ, მე ამას არ მოვერიდები და არც დღეს მოვრიდები ვარ. მე მგონი ყველა კითხვა დავსვი, ანუ ყველა შემთხვევაში იქ
ისეც რომ იყოს როგორც ხატდება, იქ გარკვეულ მონაკვეთზე კონკრეტული პირების პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს. არა აქვს მნიშვნელობა, შეიძლება 10 წელიწადში ერთმა ადამიანმა გადაკვეთოს უკანონო საზღვარი, მაინც პასუხისგებლობა დგება დაწყებული შენიშვნიდან დამთავრებული სამსახურის დატოვებით. ეს ჩვეულებრივი მოვლენა არ, მე არავის ჯიბრი არ მაქვს არც კონკრეტული თანამდებობის პირის, ვინც უშუალოდ იმ მონაკვეთზე აგოს პასუხს და არც მისი ზემდგომების, მაგრამ ასია, როცა ფაქტი ხდება, ხო? მეტი რა უნდა მოხდეს საზღვარზე. უკანონო გადასვლა საზღვრის, ხო? სხვა რა. ომი თუ დაიწყება, მაგას თავდაცვის სამინისტროა პასუხისმგებელი. ამიტომ ეს ზომები გატარებული იქნება და მათ შორის დიპლომატიური ხაზითაც სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს. კარგი, დაუბრუნდეთ მაშინ ისევ იმ თემას, თქვენ უკვე ბრძანეთ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები, რა თქმა უნდა, არის იყო საჭიროება, იყო ამისი აუცილებლობა, თქვენ ისიც ახსენეთ, რომ 2004-დან 12 წლამდე 30-მდე ცვლილება განხორციელდა, რამაც ფაქტობრივად ქვეყნის მოდელი შეიცვალა მთლიანად. პოლიტიკური მოდელი შეიცვალა, კი ბატონო, და ამაზე რა თქმა უნდა, მაშინ ვერ იხმაურებდა ვერავინ ცნობილი მიზეზების გამო, მაგრამ ახლა ყველა თემა შეიძლება გახდეს სასაუბრო, სალაპარაკო, სამსჯელო, სახმაუროც კი. რას უნდა ველოდეთ? მაშინ აი როგორც პარასკევის შეხვედრის მონაწილე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ბრძანდებოდით, რა ხდება თუნდაც აი უშიშრობის თვალსაზრისით ამ ცვლილებებს ეთანხმება პრეზიდენტის ადმინისტრაცია, არ ეთანხმება, რაც შედის ცვლილების სწორია, არ არის სწორი, როგორც ექსპერტმა, როგორც ანალიტიკოსმა გითხარით, თუ შეიძლება ბატონო ამერა. მოკლედ ძირითადად არის ორი რამ, ანუ მოდელი უნდა ავირჩიოთ ჩვენ. ვინ იქნება უმაღლესი მთავარსარდალი? ეს იქნება პრემიერ-მინისტრი თუ იქნება პრეზიდენტი. ჩემი გემოვნებით, საერთოდ მე საპრეზიდენტო მოდელის მომხრე ვარ. ეს ჩემი პირადი გემოვნება არის, მაგრამ რაღაც ჩვენ მივიღეთ ეს ვითარება, რაც 2013 წლიდან დადგა და გვაქვს საპარლამენტო თუ ნახევრად საპარლამენტო სახელმწიფო მოწყობა, ამიტომ ეს პროცესი მისაყვანია ბოლომდე. საპარლამენტო მოწყობის ქვეყნებში, მე გულისხმობ წარმატებულ ქვეყნებს, ახლა რა თქმა უნდა 200-ივე სახელმწიფო არ შემისწავლია, მაგრამ სახეზე რომელიც არის და ეს ყველა მიცის, იტალია, საფრანგეთი და ასე შემდეგ. უმაღლესი გერმანია ბოდიში შემეშალა. ხო, ანუ გერმანიის პრეზიდენტის დღევანდელი სახელი და გვარი, რომელიც შეიცვალა, მე მგონი არავის აღარ ახსოვს. გერმანელებმა არის. ხო, არავის აღარ ახსოვს, ახლა გვარს არ დავასახელებ, ამიტომ ჩახედონ ბოლოს სიახლეებს. ასევე იტალიაში. რა თქმა უნდა, ანუ უმაღლესი მთავარსარდალი და ჯარების გამკარგავი არის პრემიერ-მინისტრი. ამაში არაფერი ცუდი არ ხდება. თუმცა ალბათ შესაძლებელია რომ პრეზიდენტიც დარჩეს, მაგრამ მე პირველ შეხვედრაზე უთხარი პრეზიდენტს რომ დავანებოთ თავი ახალ მოდელს, ახალ პროექტს უпростоრად, მოქმედი კონსტიტუციითაც პრეზიდენტის როგორც უმაღლესი მთავარსარდლის უფლებები, გარდა იმისა რომ ნიშნავს თანამდებობაზე და ათავისუფლებს თანამდებობიდან გენშტაბის უფროსს და მხედართმთავრებს, შეკვეცილია იმ წინა ცვლილებებით. შეკვეცილია უშუალობის 2004-დან და ბერკეტი არ გააჩნია არანაირი არ შემოწმება შეუძლია საბრძოლო მზადყოფნი შეუძლია მივიდეს და ბრიგადას გასცეს განკარგულება მოიყვანოს მზადყოფნაში, მაგრამ მას არ თვითონ სამოქალაქო პირია და სტრუქტურა პრეზიდენტთან არ არსებობს, რომელიც ჯარების მზადყოფნას შეამოწმებს. ანუ შენ თუ უმაღლესი მთავარსარდალი ხარ, პირდაპირ სისამართლის პასუხისგებლობა გაქვს ჯარების მზადყოფნას. ისევ როგორც ყველა მეთაურს თავის შენაერთებზე და თავის ნაწილებზე. ანუ დღევანდელი მოდელიც არის ძალიან შეკვეცილი მისთვის, როგორც უმაღლესი მთავარსარდლისთვის. ვერც ფინანსებს გამოუყოფს თუ რაიმე კუთხით იქ პრიორიტეტებია განსასწრებული. ყველაფერი დღეს არის პრემიერ-მინისტრის ხელში. რა თქვა ამაზე პრეზიდენტი? არაფერი, ჩვენ ახლა კითხვები დავსვით და მომეცა სადღაც იმ 7-8 კაცი მოახერხე რომ ეს კითხვები დამესვა. ყოველ შემთხვევაში ახლა სოციალური ქსელითაც ვახერხებ იმას, რომ არის საკმაო აუდიტორია და ჩემი აზრის დაფიქსირების საშუალება გამაჩნია.
და თქვენი ეთერითაც ვისარგებლებ რომ თავდაცვის და უსაფრთხოების ბლოკი დღეს ახლა იმ შემოთავაზებულ პროექტში როგორც არის ეს აუცილებლად არის გასასწორებელი ამ ფორმით ამის გაშვება არ შეიძლება რადგან არის იქ ნიუანსები დასაზუსტებელი პირველი იყო რაც ეხებოდა შეარაღებული ძალების თვითონ სახელწოდების შეცვლას ანუ ცნებები შეიცვალა რასაც ადრე ჩვენ უწოდებდით სამხედრო ძალებს დაარქვეს შეარაღებული ძალები და პირიქით შეარაღებული ძალები რაც იყო იმას დაერქვა სამხედრო ძალები დღევანდელი ბოლო გადაწყვეტილებით რომელიც დიდი ალბათობით შეიძლება ასე ჩაიწეროს შეარაღებულ ძალებს დაერქმევა თავდაცვის ძალები არის კითხვები აი თავდაცვის სამინისტრო სტრუქტურებს გარდა სხვა ძალოვნებში დაუშვათ არის სპეციალური დანიშნულების ქვედანაყოფები შინაგან ჯარში ხო ანუ ესეც თავდაცვის სამინისტროში შინაგან საქმეთა სამინისტრო შინაგან ჯარი აღარ არის შეიძლება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ყავდეს სპეციალური დანიშნულების ქვედანაყოფები ანუ ამაზე ეგ ჩანაწერი შეიძლება იყოს ამაზე ხმაურობენ ზუსტად რომ სხვა შეარაღებულ ხო ხედრიონის გაჩენას გამოიწევს ხედრიონი იყო უკანონო შეარაღებული ფორმირება რომელიც შემდეგ ესე იგი საკონსტიტუციო ფორმატში უნდა მოქცეულიყო, მაგრამ ბოლო-ბოლო დაიშალა ეს ორგანიზაცია. ის რაც კონსტიტუციაში წერია, ის არ შეიძლება იყოს უკანონო. სხვა შეარაღება, რა თქმა უნდა, ბუნდოვნად წერია და მე იმას არ ვეთანხმები და მაგაზე გქონდა მსჯელობები. რამდენჯერმე გქონდა შეხვედრები თავდაცვის და უსაფრთხოების კომიტეტში, ხო? და ნუ შეიცვლება ეს ყველაფერი, მე კიდევ ამბობ, არის აუცილებლად უნდა შეკრიბონ. აი სანამ დაიწყებენ საპარლამენტო განხილვებს, აუცილებლად უნდა შეკრიბონ არა ერთი და ორი, არამედ ყველა, ვისაც კი ამ სფეროში თავდაცვას და უსაფრთხოებას გულისხმობ, მე არ გულისხმობ არასამთავრობო ორგანიზაციებს. სპეციალისტები უნდა შეკრიბონ გარედან, არა მხოლოდ თავდაცვის სამინისტროდან და აი ამ ბლოკზე მსჯელობას პარლამენტში ერთი დღე იქნება საჭირო თუ ორი დღე თუ ერთი კვირა უნდა დაუთმონ და ეს ბლოკი უნდა გაიწეროს ნორმალურად, რადგან ჯარის მართვა სხვა მოთხოვნებია. კი არ შეიძლება ბუნდოვნობა, არ შეიძლება გაუმართავობა, არ შეიძლება ორ კაცს კონდეს ორ თანამდებობის პირს თანაბარი უფლებები და ასე შემდეგ და გარკვეული ნიუანსები არის იქ ჯარების ჯერ არ იწყება ჯერ ელოდებიან ვენეციის კომისიის გადაწყვეტილებას, შემდეგ დაიწყება კომიტეტებში განხილვები და შემდეგ იქნება უკვე სესიებზე გამოტანილი და ვადა არის იმისათვის, რომ ეს ბლოკი ჩამოვაყალიბოთ ნორმალურად და ის საკითხები, რაც ეხება შეარაღებული ძალების მართვას, აი წერია მაგალითად, რომ მშვიდობიან პერიოდში შეარაღებული ძალები მოქმედებს თავდაცვის მინისტრის ბრძანებით. რას ნიშნავს აი ეს მოქმედებს ბრძანებით, რა მოიაზრება, რადგან სამოქალაქო მინისტრი გვყავს ჩვენ. და თუ საუბრობთ იმაზე, რომ გენერალური შტაბი უნდა ჩამოყალიბდეს დამოუკიდებელ სტრუქტურად, მაშინ ეს ჩანაწერი აი ამ გენშტაბის დამოუკიდებლობას აკნინებს. აუმიანობის პერიოდში პრეზიდენტსაც ეძლევა უფლებები და პრემიერ-მინისტრსაც, რაც ასევე აი ძალიან მკაფიოდ არის იურიდიულად ჩამოსაყალიბებელი, რადგან მით უმეტეს ვამბობ, მშვიდობიან პერიოდშიც კი ეს სისხლის სამართლის პასუხისგებლობა არის, თუ ცუდ შედეგები დადგება შენი საქმიანობიდან გამომდინარე, უმაღლესი მთავარსარდალი იქნები თუ ბრიგადის მეთაური, არ აქვს ამას მნიშვნელობა, ხო? და საომარ ვითარებაში მით უმეტეს ძალიან მკაფიო მართვის იერარქია უნდა იყოს ჩამოყალიბებული და სწორი ვერტიკალი, არანაირად სხვაგვარად არ შეიძლება, რადგან ცუდ შედეგებამდე მიგვიყვანს და მოუწოდებ რომ შეკრიბოს არ არის საუბარი აქ ჩემზე, მხოლოდ უამრავი სპეციალისტი არის გარეთ, ათობით გენერალია, პოლკოვნიკები, სხვა ოფიცრები, სხვა სტრუქტურების, უსაფრთხოების სპეციალისტები, ექსპერტები და ეს მთლიანად ეს ბლოკი არის ძალიან მკაფიოდ, კარგად ჩამოსაყალიბებელი და მხოლოდ შემდეგ უნდა გავიდეს საპარლამენტო მოსმენებს. დიდი მადლობა ბატონო, დრო ამოგვეწურა, მაგრამ ძალიან ბევრ საინტერესო თემას ნამდვილად შევეხეთ და ნამდვილად ძალიან საინტერესოდ გვესაუბრეთ ამისათვის თქვენ დიდი მადლობა. შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი სამხედრო პოლიტიკურ და უსაფრთხოების საკითხებში ბატონი ამირან სალუკვაძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. თქვენთან ერთად უკვე მადლობა მინდა უთხრა ჩვენს მსმენელებს ბატონ ამირან, ვის დაგვირეკა და ვერ დაგვირეკა ყველას ვინც გვისმინა. ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიდე, თეა ბიჭაშვილი და გიორგი შოკოშვილი მუშაობდით გადაცემაზე. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, ღია სტუდია თქვენთვის გაიღება ხვალ. კარგად წამდებებით.
სტუდია